Kutaisi Gvirilova aghinishneba ormaisobis traditsiul dghesasaultan dakavshebuli sazemo ghonizdebebi Bagratis tadridzan daiqo. Ghonizdebebs adglobrivi khelisuflebis tsarmomadgelebi, adglobrivebi da turistebi esrebian. Irma Choladze gvertsteba moabis etershi. Kutais Kalakovis, anu Gvirilovis dghesasaulis admizghoni ghonizdebebi Kutaisi dilidan daiqo da am droistvis ukve sazeimo ganqoba asapekhuriani kibebis mimdebare territoriaze sadats dagegmilia ghonizdebebis dziritadi natsili ak gamophenilia stendebze adglobrivi mezarmeobis produktsia da gamophenilia qavilebi ghonizdebebi ki dilit daiqo Bagratis tadzridan sadats Kutatel gaenatelma mitropolitma Kutaisi daloca me shegaxsenebt rom Kutais Kalakovis dghesasaulis traditsia saputzveli chaeqara me 20 saukunis sadats ყიში და ამ ტრადიციის საფუძველი არის ქველმოქმედება მაშინ გიმნაზიის მოსწავლე გოგონებმა გადაწყვიტეს რომ გვირილები გაეყიდათ და შეგროვილი თანხით ისინი დაეხმარნენ ტუბერკულიოზით დაავადებულ ადამიანებს. ჩვენ ორმაისობა არის იგივე ქუთაისობის წრე. ამ დღესასწაულზე ჩვენი განწყობა არის საკმაოდ ამაღლებული და საკმაოდ კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ვბოლოთავთ ჩვენი ქალაქის დღესასწაულს და ვურიგებთ ერთმანეთს გვირილებს. და ძალიან გვიხარია ეს ტრადიცია რომ გვაქვს. მე ვარ ტურისტი უკრაინიდან და წელს პირველად ვესწრები ქუთაისის ტრადიციულ დღესასწაულს. აქ არის საზეიმო განწყობა და ამინდიც არ გვიფუჭებს ამ განწყობას. აქ გამოფენილია ხელნაკეთი საინტერესო ნივთები და სხვა პროდუქცია. ვულოცავ ყველა ქუთაისელს გვირილობას. ძალიან პოზიტიური განწყობით მოვედი. ყოველთვის ორმაის აქ ძალიან პოზიტიური განწყობა იგრძნობა და მიხარია აქ მოსვლა. ყოველთვის შევყიდულობ მაგალითად გვირილებს ვარდებს და ყოველას გისურვებთ პოზიტიური დღის გატარებას. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ევროპის ერთ-ერთი უძველესი ქალაქის დღეს ქუთაის ქალაქობას კიდევ უფრო მეტი სიამაყით რომელიც თითოეული ქართულის გულში მას შემდეგ არის რაც ჩვენმა ქვეყანამ კიდევ ერთი ნაბიჯით წაიწია ევროპისკენ მიმავალ გზაზე და მიიღო კანდიდატის სტატუსი შარშან და ვფიქრობ ის გზა რომელიც ერთადერთია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და არის ევროპისკენ მიმავალი იქნება ძალიან წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მხარისთვის და ერთ დღეს და ძალიან მალე ვიზეიმებთ ქუთაის ქალაქობას უკვე როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყნის სტატუსით. უძველესი ევროპული ქალაქის ქუთაისის ტრადიციული გვირილობის დღესასწაული დასრულდება გალა კონცერტით, რომელიც 19 საათზე დაგეგმილია ასაფეხურიანი კიბეების მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს ირმა ჭოლაძე იყო.